მეც შესაძლოა გავაკეთებ და მაგასობა შეგბოთ ხალხი დაგემატება. Მოგესალმებით, ჩემი სახელია ლევან ნანობაშვილი, მე ვარ იურისტი, განათლებით. აქ დარბაზში, როგორც მოვისმინეთ, ბევრი რამდენიმე იურისტი არის და არიან ადამიანები, ვისაც უნდა რომ ამ სფეროს გავყვეს. სამართალი არის ძალიან საინტერესო სფერო, თუმცა აქ არის ერთი პრობლემაც, სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, საქართველოს ძალიან ბევრი იურისტი არის, ამიტომ ძალიან დიდი კონკურენცია არის ამ იურისტებს შორის. Და თუ ამ სფეროში გადაწყვიტავთ მოღვაწეობას, უნდა იცოდეთ, რომ უნდა მაქსიმალურად ეცადოთ, რომ რაც შემა მეტი ცოდნა მიიღოთ, იმიტომ რომ გეუძება ძალიან დიდი კონკურენცია. ერთი სხვა ეს კარგი არის, თუმცა მეორე სხვა ზოგჯერ ცოტა ისეთია. ზოგჯერ ცუდი. მე სწავლობდი ერთ-ერთი პროგრამით, ამერიკის საელჩოს პროგრამით. საერთოდ ამერიკის საელჩოს აქვს ძალიან ბევრი პროგრამა, როგორც სკოლის მოსწავლეებისთვის, ისე სტუდენტებისთვის. სამაგისტრო პროგრამები არის ასევე და ასევე არის სადოქტორო პროგრამები და ის პროგრამები, რომელიც ადამიანს ეხმარება უკვე სადოქტორო ხარისხის დასრულების შემდეგ, რაც უფრო მეტი ცოდნის მიღებაში. ამიტომ თქვენ ყოველთვის შეგიძლიათ, რომ თქვენთვის საინტერესო პროგრამა მოძებნოთ. აუცილებლად სცადეთ, შეიტანეთ საბუთები, იმიტომ რომ მონაწილეობა ამ პროგრამაში ძალიან კარგ გამოცდილებას მოგცემთ და თქვენთვის იქნება ძალიან კარგი, როგორც პროფესიული, ისე პირადი განვითარების კუთხით. დღეს მე ვისაუბრებ სოციალურ ქსელებზე, მათთან დაკავშირებულ გამოწვევებზე. მე არ ვისაუბრებ მხოლოდ სამართლებრივ საკითხებზე, რადგან აუდიტორიაში არიან ადამიანები, რომლებიც არ არიან იურისტები, თუმცა შეიძლება რაღაც სამართლებრივ საკითხებს შევეხო, თუ ძალიან სამართალში გადავარდი, მითხარით და გავჩერდები. სოციალურ ქსელებთან დაკავშირებით, სოციალურ ქსელები არის Facebook-ი, არის ანაკლასნიკები, ალბათ უმეტესობა იყენებს ამ საიტებს. ალბათ არის ვინმე ვინც არ იყენებს. ან Facebook-ს, ან ანაკლასნიკს, ან რომელიმე სხვას. ნუ ყველა, მეც ვიყენებ. მე მოკლედ ვისაუბრე სოციალურ ქსელებთან დაკავშირებით, პირველში შევხები ისტორიას. თავდაპირველად, როდესაც ინტერნეტი ვითარდებოდა, როდესაც ინტერნეტი შეიქმნა, ინტერნეტი იყო რაღაც ანონიმური სივრცე, რომელშიც ადამიანები, როდესაც შედიოდნენ, რეგისტრირდებოდნენ, ან ერთმანეთთან ჰქონდათ კომუნიკაცია, არ ამჟღავნებდნენ თავის ვინაობას. ანუ ადამიანს შეიძლება ჰქონოდა რაღაც მეტსახელი, შეიძლება რაღაც მოგონილი სახელი გამოიყენებინა, მაგრამ კომუნიკაცია არ მიდიოდა ადამიანებს შორის მათი ნამდვილი სახელით. და ეს გვქნიდა გარკვეულ გაუგებრობას. პირველში იქიდან გამომდინარე, ინტერნეტში არავინ არ იცოდა სხვა ადამიანის ვინაობა, იმიტომ რომ ადამიანები იყენებდნენ სხვადასხვა სახელებს. ერთი პერიოდი გავრცელებული იყო ხუმრობაც, რომ თუ ინტერნეტი ფისარგებლებდა ძაღლი, ნუ რაც ნაკლებად სავარაუდო იყო, ამის შესახებ ვერავინ ვერ გაიგებდა. ანუ არავინ არ იცოდა, ვინ იყო ინტერნეტის მომხარებელი. თუმცა მდგომარეობა შეიცვალა, როდესაც შეიქმნა ეგრეთ წოდებული მეორე თაობის ინტერნეტი. მეორე თაობის ინტერნეტი, მარტივად რომ გითხრათ, ეს არის Facebook-ის ისტორია. ანუ მეორე თაობის ინტერნეტი იწყება სწორედ სოციალური ქსელების Facebook-ის განვითარებით. რა შეიცვალა მეორე თაობის ინტერნეტში? მეორე თაობის ინტერნეტი არის უკვე ისეთი ინტერნეტი, როდესაც ადამიანებს ერთმანეთთან კომუნიკაცია აქვთ მათი ნამდვილი სახელით. ჩვენ როდესაც ვიყენებთ სოციალურ ქსელს Facebook-ს, რეგისტრირდებით ჩვენი ნამდვილი სახელით და როდესაც სხვა ადამიანთან გვაქვს ურთიერთობა, უმეტეს შემთხვევაში ვიცით ვისთან გვაქვს კომუნიკაცია და ჩვენ სარგებლობთ ჩვენი ნამდვილი სახელით. და ამაში არის გარკვეულწილად განსხვავება. სოციალურ ქსელებთან დაკავშირებით საკმაოდ საინტერესო ფილმი არსებობს, სოციალური ქსელი, თუ ნანახი გაქვთ. ეს არის ერთ-ერთი კადრი იმ ფილმიდან, თუ გეცნობათ ეს ადამიანი. სოციალურ ქსელებს დღეს ვიყენებთ, იყენებს უამრავი ადამიანი. არსებობს მოსაზრება იმის თაობაზე, რომ სოციალური ქსელი იწვევს გარკვეულ დამოკიდებულებას, რომ ადამიანი, როდესაც Facebook-ი სარგებლობს რაღაც დიდი ხნის განმავლობაში, შემდეგ მისთვის ძალიან რთული არის სოციალური ქსელი არ გამოიყენოს. სოციალურ ქსელებზე, როდესაც საუბრობთ, პირველში საინტერესო საკითხი არის, სოციალური ქსელი არის საჯარო თუ კერძო სივრცე. სანამ ამ საკითხზე გადავალთ და მე მაინტერესებს თქვენი აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით, დაგისვალთ რამდენიმე შეკითხვას. როდესაც ადამიანი არის თავის ბინაში მარტო, მისთვის ეს არის საჯარო სივრცე თუ კერძო სივრცე? კერძო. რა თქმა უნდა, ეს არის კერძო სივრცე.
როდესაც ადამიანი არის სახში, მას აქვს გარკვეული თავისუფლება გააკეთოს ის, რაც უნდა, მაგალითად დააჭედოს ლურსმანი. მაგრამ რაღაც ფარგლებში ხა, მე თუ სახში ვარ, ეს ნიშნავს, რომ მე შემიძლია სახში ვიღაცა მოვკლა, იმიტომ რომ ნუ რაღაც ასეულს რაღაც ფარგლები. როდესაც ვარ ქუჩაში, ეს არის საჯარო სივრცე თუ კერძო? ქუჩა არის საჯარო სივრცე. თქვენ ხედავთ, ეს არის ალბათ ნიუ-იორკში გადაღებული ფოტო, ზუსტად არ ვიცი, ინტერნეტიდან მოვიპარე. როდესაც თქვენ დადიხართ ქუჩაში, თქვენ შეიძლება შემთხვევით მოხვდეთ ფოტოაპარატის კადრში, ან შეიძლება ქუჩაში იყოს დადგმული ვიდეო კამერა, არის ან რომელიმე ტელეკომპანიის, თქვენ შეიძლება შემთხვევით აღმოჩნდეთ მათ კადრში. როდესაც თქვენ გადიხართ ქუჩაში, თქვენ ამას აცნობიერებთ, რომ თქვენ ხართ საჯარო სივრცეში. შეიძლება ესეთ ცუდ მაგალითს მოვიყვან, რომ თქვათ, თქვენ სკოლაში უთხარით მასწავლებელს, რომ ხართ ავად და გაქვთ სიცხე და სახლიდან ვერ გამოხვალ და სკოლაში ვერ მიხვალთ, მაგრამ მერე ქუჩაში გახვედით, ვიღაცამ დაგინახართ და სკოლაში ამის შესახებ გაიგეს. ანუ თქვენ ვერ აუგძალავთ იმ ადამიანს, რომელსაც თქვენ დაგინახართ, რომ არ დაგინახოთ, იმიტომ რომ ხართ საჯარო სივრცეში. ეს არის თქვენი რისკი. მანქანა, კერძო თუ საჯარო? კი ბატონო, აქ ერთი პრობლემა არის, როდესაც მე შემიძლია რაღაც ინფორმაცია ავტვირთო Facebook-ში, რომელიც შეიძლება მხოლოდ მე დავინახო, მაგრამ აქ არის იმის რისკი, რომ ვიღაცამ გატეხა ჩემი ანგარიში. ძალიან ხშირად სოციალურ ქსელებში აღმოჩნდება ადამიანის შესახებ პირადი ინფორმაცია, რომელიც ამ ადამიანს არ უნდა რომ იქ იყოს განთავსებული. ეს შეიძლება მოხდეს სხვადასხვა მიზეზის გამო. შეიძლება თქვენ ატვირთოთ გარკვეული ფოტო, ვიდეო თქვენი მეგობრის შესახებ და ამით უკვე გაამჟღავნოთ გარკვეული ინფორმაცია ამ ადამიანის შესახებ. ამ ადამიანს ეს შეიძლება სულაც არ გაუხარდეთ. გაუხარდეს. არ ვიცი თუ ქონიათ ეს შემთხვევები, მე მქონია, როდესაც გადამიღია სხვა ადამიანების ფოტო და შემდეგ მოსვლია მესიჯები, რომ ეს ფოტო წაშალე, ეს არ მომწონს და ერთი ორჯერ რომ ქონდა ეს შემთხვევები, იმის მერე მივხვდი, რომ სხვისი ფოტოს გაზიარება არ ღირს და საერთოდ როდესაც რა ჯგუფურ ფოტოზე არის საუბარი, განსაკუთრებით ზოგჯერ პრობლემატური არის. ანუ ამ ფოტოს უგზავნი უშუალოდ იმ ადამიანს მეილით და შემდეგ უშუალოდ ამ ადამიანებს შეუძლიათ გადაწყვიტონ რას გააკეთებენ ამ თავის ფოტოთი. ანუ სხვისი ინფორმაციის გაზიარება ზოგჯერ საკმაოდ პრობლემატური არის. რატომ არის სახიფათო და საფრთხეშენცველი სხვა ადამიანების შესახებ ინფორმაციის გაზიარება? დღევანდელ რეალობაში ხდება ისე, რომ როდესაც თქვენ ეძებთ სამსახურს, ძალიან ხშირად დამსაქმებლები სწავლობენ თქვენ შესახებ ინფორმაციას, რომელიც ხელმისაწვდომი არის სოციალურ ქსელში ან ზოგადად ინტერნეტში. სხვადასხვა კვლევების მიხედვით მიჩნეულია, რომ დაახლოებით 70% დამსაქმებლების, სანამ თქვენ შემოგთავაზებთ სამსახურს, აუცილებლად შევლენ თქვენი სოციალურ ქსელის გვერდზე, ან ისარგებლებენ Google-ით და მოძებნიან ინფორმაციას, რომელიც თქვენ შესახებ არის ხელმისაწვდომი ინტერნეტში. თქვენ თუ გიცდიათ თქვენი თავის და Google-ა, ეგრეთ წოდებული, Google-ით თქვენ შესახებ ინფორმაციის მოძებნა. და რა ინფორმაცია გიპოვიათ? Facebook-ის პროფილს, ვიდეოებს გიჩვენებთ, კი. რაც უფრო მეტ აქტივობაში არის ადამიანი ჩართული, მით უფრო მეტი არის იმის ალბათობა, რომ მის შესახებ ინფორმაცია, მით მეტი ინფორმაცია მის შესახებ იყოს განლაგებული, განთავსებული ინტერნეტში. თქვენ თუ დაწერეთ, თქვათ, უნივერსიტეტში რაღაც სამაგისტრო ნაშრომი და თქვენმა უნივერსიტეტმა ეს ატვირთა თავის გვერდზე, ეს ავტომატურად შემდეგ Google-ის მეშვეობით არის მოძებნადი ინფორმაცია და წარმოიდგინეთ, რომ თქვენ დაწერეთ სამაგისტრო ნაშრომი, რომელიც თქვენ შეიძლება არ მოგწონთ. უნივერსიტეტმა განათავსა ეს თავის საიტზე და ამ თქვენი სამაგისტრო ნაშრომის პოვნა შესაძლებელია Google-ის მეშვეობით. თქვენ შემდეგ ეძებთ სამსახურს, თქვენი დამსაქმებელი ეძებს თქვენ შესახებ ინფორმაციას და ნახულობს იმ რაღაც ნაშრომს, რომელიც თქვენ შეიძლება არ მოგწონთ იმ მომენტში. დასაქმებელს აქვს ცნობა ინფორმაციასთან. იგივე ეხება ნებისმიერ ინფორმაციას ფოტოს, რომელიც შეიძლება ატვირთული იყოს თქვენს მიერ.
და შემდეგ თქვენ შეიძლება ინანოთ ამის შესახებ. ან შეიძლება იყოს ფოტო, რომელიც თქვენ გეხებათ, მაგრამ ატვირთულია სხვა ადამიანის მიერ. ამიტომ ძალიან მთხილად უნდა იყოთ, რას ტვირთავთ თქვენ Facebook-ში, social ქსელში, იმიტომ რომ ნებისმიერი ინფორმაცია, ანუ არსებობს ესეთი პრინციპი და მიდგომა, რომ ნებისმიერი ინფორმაცია, რომელიც ხდება ინტერნეტში, ის ინტერნეტში რჩება. შეიძლება ვიღაცამ დააშიარო, შეიძლება Google-მა შეინახოს თავის მეხსიერებაში. არ ვიცი თუ ქონიათ ეს შემთხვევა, როდესაც თქვენ ეძებთ რაღაც ინფორმაციას Google-ის მეშვეობით. Და Google-ი გეუბნებათ ეს რამეს, რომ ეს საიტი აღარ ფუნქციონირებს, მაგრამ მე შემიძლია გაჩვენო ეს საიტი, რომელიც მე შევინახე ჩემს მეხსიერებაში, ჩემ სერვერზე სადღაც. შეიძლება ის საიტი აღარ არსებობს, ის გვერდი აღარ არსებობს, მაგრამ Google-ის მეხსიერებაში ეს მაინც იყოს შენახული. Თუ არ მაქვს სოციალური სოციალურ ქსელში გვერდი, თუ ისნობთ ასეთ ადამიანებს? ძალიან იშვიათია და თქვენ თუ არ გაქვთ სოციალურ ქსელში თქვენი გვერდი, იგივე დასაქმების მაგალითს რომ მიუბრუნდეთ, თუ ეძებთ სამსახურს და ნუ ვთქვათ, თქვენგან ითხოვ ეს ნებართვა, რომ ჩვენ გვინდა ვნახოთ თქვენი სოციალური გვერდის გვერდ შევხედოთ. ან შეიძლება არც ითხოვ ნებართვა საქართველოს სამსახუროთ, ესე ხდება. და თქვენ ეტყვით, რომ მე არ მაქვს სოციალურ ქსელში ჩემი გვერდი. ამ შემთხვევაში შეიძლება იფიქრონ, რატომ? ანუ რას მალავს ეს ადამიანი? არის ეს ძებნილი კრიმინალი? არ ვიცი, შეიძლება მილიონი მიზეზი იყოს. სხვასაც შეუძლია გახსნას ჩემი სახელით, ამაზე გვექნება საუბარი. ეს არის ეგრეთ წოდებული ინეტობის მოპარვა, როდესაც მე ავიღებ სხვა ადამიანის სახელს და გვარს, გადმოვიწერ მისი გვერდიდან ფოტოებს და გავხსნი ყალბ ანგარიშს სოციალურ ქსელში და შემდეგ ამ ანგარში შემზე რაღაც უდი რაღაცები ვაკეთო. ამაზეც გვექნება საუბარი. მე მოგიყვებით რამდენიმე ისტორიას, თუ როგორ რა ზიანი მიაყენა სოციალურმა ქსელმა მათ ამ სოციალურ ქსელის მოსარგებლეს. ერთ-ერთი შემთხვევა ეხება პორტუგალიის კულტურის მინისტრს. ეს არის 2016 წლის შემთხვევა და ეს ფართოდ გავრცელდა მსოფლიო პრესაში. თქვენ ხედავთ, ეს არის Wall Street Journal-ის პუბლიკაცია, საკმაოდ ცნობილი ავტორიტეტული გამოცემა არის. აშკარად ეს ადამიანი უნდა დავპატეჟოთ. პორტუგალიაში კულტურის მინისტრის თანამდებობას დაინიშნა ადამიანი და მის შესახებ რამდენიმე ჟურნალისტმა დაწერეს სტატიები, რომ მისი დანიშნა იყო მოულოდნელი. მხოლოდ ეს, რომ მისი დანიშნა იყო მოულოდნელი. ამ ადამიანმა, პორტუგალიის კულტურის მინისტრმა, დაწერა თავის Facebook-ის გვერდზე, რომ მას ჰქონდა ძალიან დიდი სურვილი, ნუ ინგლისურ ვერსიაში არის to slap a person, რაღაც სილა გააწნას, ან რაღაც სილის გაწნა იქნება, ხო? სილა გააწნა ჟურნალისტებს. მისი Facebook-ის პოსტი მაშინვე გახდა საჯარო, ანუ ჟურნალისტებმა დაინახეს, წაიკითხეს, გაავრცელეს და ამ ადამიანს მოუწია გადადგომა. მან დაკარგა თავის თანამდებობა, მხოლოდ იმის გამო, თუ რა დაწერა თავის პირად გვერდზე. მოდით ისევ დაუბრუნდეთ იმას, რითაც დავიწყეთ. სოციალური ქსელი არის საჯარო სივრცე. ეს ადამიანი იყო კულტურის მინისტრი, ნუ საჯარო პირი, მაგრამ ეს საჯარო პირი ვერ იტყოდა, რომ Facebook-ი არის ჩემი კერძო სივრცე, სადაც მე შემიძლია დავწერო ის, რაც თავში აზრად მომივა. როდესაც ადამიანი ხდება საჯარო პირი, მაშინვე მისი ის ექცევა ძალიან დიდი ყურადღების ქვეშ ჟურნალისტებისა და სხვა პრესის მხრიდან, არასამთავრობოებს და ასე შემდეგ. ნებისმიერი ის ინფორმაცია, რომელსაც ეს ადამიანი დაწერს, შეიძლება მაშინვე გავრცელდეს მედიის, არ ვიცი, ტელევიზიის გაზეთების მიერ. და ამ ადამიანს შეემთხვა სწორედ ესეთი რამ. საქართველოს არის ძალიან ბევრი ასეთი მაგალითი. ერთ-ერთი შემთხვევა დაკავშირებულია თამარ ივერთან, ქართველი საოპერო მომღერალი, როდესაც მან Facebook-ზე თავის პირად გვერდზე დაწერა გარკვეული პოსტი და შემდეგ მოხდა ისე, რომ ეს პოსტი მას დაწერილი ჰქონდა 2013 წელს. შემდეგ აქ ერთი საინტერესო დეტალი არის კიდევ, რომ საუბარი მიდიოდა მობილური ტელეფონის გამოყენებით და მობილურ ტელეფონებს, განსაკუთრებით Android-ს, აქვს ესეთი
საინტერესო პროგრამა, ხმის ჩაწერის, საუბრის ჩაწერის პროგრამა. არ ვიცი თუ გქონიათ შეხება ან თუ იყენებთ. ეს არის ჩვეულებრივი აპლიკაცია, რომელსაც იწერთ ინტერნეტიდან და ის იწერს ყველა საუბარს ტელეფონში. ამ ადამიანმა ეს საუბრები ჩაიწერა, შემდეგ მას პირდაპირ უთხრეს, რომ აი ამ Facebook-ის პოსტის გამო ჩვენო სამსახურში აღარ აგიყვანთო, მან ეს მასალები შეკრიბა და წავიდა ომბუდსმენთან. ომბუდსმენმა იშველა და დაადგინა ის, რომ ამ ადამიანის უფლებები იყო დარღვეული ისევ აი ამ Facebook-ის პოსტის გამო. ამ შემთხვევაში Facebook-ის პოსტი არ იყო რაღაც შეურაცხყოფელი ან რაღაც ისეთი რასტული გამონათქვამის შემცველი, მაგრამ ამ ადამიანისთვის ეს დასრულდა მაინც შედარებით ისე ცუდად, ამ ადამიანისთვის ცუდად დასრულდა, იმიტომ რომ მან სამსახური ვერ მიიღო. ანუ საზაფხულიას აკადემიას ამ შემთხვევაში ომბუდსმენმა მისცა გაფრთხილება, მაგრამ ეს ფაქტი კიდევ არის ერთ-ერთი დამადასტურებელი იმისა, რომ ადამიანი ყოველთვის უნდა იყოს რას წერს Facebook-ში. მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში აქ არის მეორე საკითხიც. რამდენად შეუძლია ვინმე შემიზღუდოს მე გამხატვის თავისუფლება? ანუ მე მაინც მაქვს ადამიანს უფლება, რომ ჩემი გარკვეული მოსაზრება გამოვთქვა რაღაც საკითხთან დაკავშირებით. თავარია, რომ ეს გამონათქვამი არ შეიცავდეს უხამსობას, არ მოუწოდებდეს ძალადობისკენ, არ არღვევდეს კანონს. ამ ფარგლებში მე ასეთი გამონათქვამის გავრცელების უფლება მაინც მაქვს. ცუდია, როდესაც სამსახური ამას მე მიზულდავს და ამ ხრი ვიქნის პრობლემას. ამაზე მე ცოტა მოგვიანებით კიდევ მექნება საუბარი. მოდით ვისაუბროთ დახურულ ჯგუფებზე. თუ მე რაღაც ინფორმაცია გავავრცელე ჯგუფში, რომელშიც არის 10 ადამიანი, ეს ისე ჩაითვლება საჯარო სივრცედ, კერძო სივრცედ თუ პოტენციურად საჯარო არის, კი. მე ასევე ერთ ისტორიის შესახებ მოგიყვებით, რომელიც ასევე შედარებით ახალი არის, ესეც მე მგონი წელს მოხდა 2017-ში. და ეს ეხება ჰარვარდის უნივერსიტეტის სტუდენტებს. ჰარვარდში მოხვედრა არის ძალიან რთული და მე მგონი სამართლის სკოლის სტუდენტები იყვნენ, თუ აქ არ ჩანს. Ну ჰარვარდში ჩააბარეს სტუდენტებმა, ჰარვარდმა ისინი მიიღო და შეიქმნა Facebook-ში ჯგუფი, დახურული ჯგუფი იმ სტუდენტებისთვის, ვინც ჰარვარდში ჩააბარა. და შემდეგ ამ ადამიანებმა ამ დახურულ ჯგუფში სამწუხაროდ მე ვერ გეტყვით რა, რამდენი ადამიანი იყო იქ, ну ალბათ 10-ზე და 100 ადამიანზე უფრო დიდი ჯგუფი იყო. მათ დაიწყეს გარკვეული შეურაცხყოფელი, რასისტული და ასე შემდეგ ინფორმაციის გაცვლა ერთმანეთში. ვიღაცამ ერთ-ერთმა სტუდენტმა, ეს სტუდენტების ჯგუფი, ერთ-ერთმა სტუდენტმა ეს ინფორმაცია მიაწოდა უნივერსიტეტს. უნივერსიტეტმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ 10 სტუდენტისთვის უარი ეთქვა, ანუ ჯერ ჩარიცხეს და სანამ დაიწყებოდა სწავლა რაღაც ერთ კვირაში, ორ კვირაში, მათ მიიღეს შეტყობინება, რომ სამცხარო თქვენ გარიცხული ხართო უნივერსიტეტიდან. მიუხედავად იმისა, რომ ეს იყო დახურული ჯგუფი, ჰარვარდმა ჩათვალა, რომ ამის მიუხედავად ეს ადამიანები არ იმსახურებდნენ იმას, რომ იქ ესწავლათ. მეორე საკითხი არის, რომ ამ სტუდენტებს შეიძლება ჰქონდეთ იმის საფუძველი, რომ უჩილონ უნივერსიტეტს, მოუგონ სასამართლო დავა, ამ შეიძლება იყოს ეს არასწორი და არასამართლიანი გადაწყვეტილება. მიუხედავად ამისა, სასამართლო დავა და შემდგომში წარმოება გარკვეულ პრობლემებთან იქნება დაკავშირებული და ყოველთვის შობია, რომ ასეთი პრობლემები ადამიანმა თავიდან აიცილოს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში შემდგომში ქონდა გარკვეული შედეგები. სტრეიზანდი, ბარბარა სტრეიზანდი არის ამერიკელი მსახიობი, მომღერალი და ეს არის მისი სახლი, რომელიც განლაგებულია ფლორიდაში. საკმაოდ კარგი სახლი არის და თქვენ თუ დააკვირდებით ამ ფოტოზე თუ ჩანს, აქ გარკვეული პროცესები მიდის, ხდება მიწის ეროზია, ანუ მიწა იშლება. შეიძლება მეწყერი არის, არ ვიცი. ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია დაინტერესდა ფლორიდის სანაპიროს მდგომარეობით და მათ გადაიღეს დაახლოებით 10,000 ფოტო მთელი სანაპიროს. ეს არის ვერფრეინიდან გადაღებული ფოტო. და ამ ფოტოების გადაღების მიზანი იყო, რომ სახელმწიფოსთვის ეჩვენებინათ, რომ ეს ნაპირი იშლება და ეს საფრთხეს უქმნის ყველა იმ ადამიანს, ვინც იმ ტერიტორიაზე ცხოვრობს. 10,000 ფოტო იყო გადაღებული, ეს ფოტოები განთავსებული იყო რომელიღაც საიტზე. და შემდგომში რა მოხდა? ვიღაცამ აღმოაჩინა, რომ ერთ-ერთ ფოტოზე იყო ბარბარას რეზანდის სახლი და ეს ვიღაც იყო მისი ადვოკატი.
Barbara Streisand-ს რო უთხრეს, რომ აი შენი სახლის ფოტო არისო ინტერნეტშიო იმ 10000 ფოტოსთან ერთად, ის ძალიან გაბრაზდა და შემდეგ ადვოკატებმა ურჩიეს, რომ მოდიო უჩივლოთ ამ კომპანიას და მოთხოვოთ ამ ფოტოს წაშლაო. Ну, მათ მიმართეს კომპანიას, შეთხოვეს, რომ იქნებ ეს ფოტო წაშალო. კომპანიამ უთხრა უარი. Კომპანიამ ეს უფრო სწორად იყო არასამთავრობო ორგანიზაცია, რომლის მიზანი იყო გარემოს დაცვა. Ანუ მათ საერთოდ არ იცოდნენ, ვისი სახლი იყო ეს და არც აინტერესებდათ. ამ ორგანიზაციამ უთხრა უარი. შემდეგ ბარბარა სტრეიზანდმა იჩივლა სასამართლოში. შეიტანა სარჩელი ამ არასამთავრობო ორგანიზაციის წინააღმდეგ. ამის შემდეგ თქვენი აზრით რა მოხდებოდა? სანამ პროცესს წააგებდა, რამდენმა ადამიანმა ნახა ამის შემდეგ ეს ფოტო? ბევრმა. თავიდან ეს ფოტო იყო გახსნილი 4-ჯერ და იმ 4-დან 2 ნახვა იყო ადვოკატების, ანუ ადვოკატები რომ ამოწმებდნენ ან გადმოეწერათ, 4-დან იყო 2 ორჯერ ნახა ადვოკატმა. როგორც კი შეიტანა სარჩელი და თქვა რომ ეს ფოტო წაშალეთო, რამდენიმე დღეში ნახვების რაოდენობა ავიდა 500,000-ზე. ანუ ნახევარმა მილიონმა ადამიანმა ნახა ეს ფოტო. სტრეიზანდმა პროცესი წააგო. ითხოვდა, მე მგონი 200 თუ 250 000 დოლარს ამ ორგანიზაციისგან, რომელსაც საერთოდ კეთილშობილური და კარგი მიზნები ჰქონდა და რას ერჩობდა ეს სტრეიზანდი, არ ვიცი. პროცესი წააგო. გარდა იმისა, რომ პროცესი წააგო სტრეიზანდმა ის თანხა, რომელსაც ითხოვდა მას ამ თანხაზე უარი უთხრეს, მას ასევე დააკისრეს მეორე მხარის ადვოკატების ხარჯების გადახდა და ისიც საკმაოდ დიდი თანხა იყო. და საბოლოოდ ერთადერთი სარგებელი, რაც ბარბარა სტრეიზანდმა ამ სარჩელით მიიღო, შეიქმნა ეს ტერმინი სტრეიზანდის ეფექტი. და რას ნიშნავს ეს? როგორც კი თქვენ ეცდებით ინტერნეტიდან რაღაც ინფორმაციის წაშლას, პირიქით ამ ინფორმაციის მიმართ უფრო მეტ ყურადღებას მიიზიდავთ. ინფორმებს განცხადებს, რომ ეს მარცხი უარყოფითად გააშხერებენ საჭირო სივრცეში. შეიძლება ეს ერთ-ერთი მიზეზი იყოს, ალბათ რომ დიდი ხმაური არ გამოიწვევს, ხო? იმ არასამთავრობოს და მეორე ფაქტორი იმ არასამთავრობოს შეიძლება უფრო აწყობდა კიდეც, რომ დაუშვათ ის საჩივარი ყოფილიყო, რომ ნახვა და პოპულარიზაცია უფრო გაძლიერდება ამ საკითხის, ხო? მან ორი გარემოება არის, რომელზეც პასუხს გაგცემ. ანუ ერთი, როდესაც ვაუბრობ პოლიტიკოსებზე, პოლიტიკოსი არის საჯარო პირი. ადამიანი არ იბადება საჯარო პირად და საჯარო არ იბადება პოლიტიკოსად. ის იღებს გადაწყვეტილებას გარკულ ეტაპზე, რომ მე მინდა წავიდე პოლიტიკაში, მინდა გავხდე პარლამენტის წევრი, ან მინდა რომ დამნიშნო მინისტრად. როდესაც იღებს ეს გადაწყვეტილებას და თანხდები ამ დანიშნვაზე თუ არჩევაზე, ამ შემთხვევაში უკვე აცნობიერებ იმას, რომ შენი საქმიანობა ექცევა უფრო მომეტებული ყურადღების ქვეშ და სწორედ ეს არის, რომ შენ მიიღე ეს გადაწყვეტილება და შენ აიღე ეს რისკი. ამიტომ შენ როდესაც გაკრიტიკებენ პრესით, ინტერნეტში, რუსთავი ორზე, არის ტელეიმედზე, ამ ნებისმიერი სხვა არხით, შენ ეს უნდა მოითმინო. სამწუხაროდ ქართველ პოლიტიკოსებს ეს არ მოსწონთ, მათ უნდათ რომ ყოველთვის აქონ, მაგრამ ეს ასე არ არის. ამიტომ როდესაც ხარ საჯარო პირი, ამ შემთხვევაში რომ მიჩივლო და ინფორმაციის წაშლა მოითხოვო, ეს გარკვეულ პრობლემებთან იქნება დაკავშირებული. ეს ერთი გარემოება. მეორე შეურაცხყოფა როც არის, აი შეურაცხყოფა ცოტა სხვა მომენტი არის. თუ ეს არის აშკარა შეურაცხყოფა, შეიძლება იჩივლო და მოითხოვო მორალური ზიანი, მაგრამ როდესაც ეს არის უბრალოდ კრიტიკა შენი საქმიანობის, თუ არ დაუმტკიცდა და საქმის წარმოება შეწყდა, ამ შემთხვევაში ექნება საფუძველი, კი, მაგრამ ჯერჯერობით საქმე მიმდინარეობს. ამ ფოტოს რომ შეხედოთ და მითხრათ, რამდენ ადამიანს იცნობთ, ვინც დებს ინტერნეტში ფოტოს, როდესაც ის მეგობრობს ალკოჰოლთან? ან თქვენ თუ დაგიდეათ ასეთი ფოტოები? არა. ამ ფოტოს რო უყურებთ, რაღაც სულ ფოტოთ მიგაჩნიათ, რაღაც ისეთი ფოტო, რომელზეც ბატონო? ყველას აქვს უფლება ამეთქვა. კი, ყველა ადამიანს აქვს უფლება რაღაც მიიღოს ალკოჰოლი გარკვეულ ზომიერ ფარგლებში. ეს არის ნამდვილი ფოტო, რომელიც ატვირთა ინგლისში ერთ-ერთმა ადამიანმა. ის იყო შეგულებაში, ну, გაერთო როგორც ხედავთ. და შემდეგ ატვირთა ეს ფოტო. კი, მოგიყვებით მაგის შესახებ, ну, ზვირა დაუჟდა, სხვანაირად აქ არ იქნებოდა ამ საიზე.
ის იყო შეუბლებაში გადაიღო ესეთი ფოტო. ასეთი ფოტოები და ალბათ უარეს ფოტოები გვინახავს ინტერნეტში, ბევრი ადამიანი ასეთ ფოტოს დებს. პრობლემა იყო იმაში, რომ ეს ქალბატონი იყო სკოლის მასწავლებელი. ის იყო სკოლის მასწავლებელი და ასწავლიდა პატარა ბავშვებს. კი, და კი, ეგ ბრალის დამამძიმებელი გარემოება არის აშკარად. მან ატვირთა ეს ფოტო გადაღებული შეუბლების დროს და ერთ-ერთმა მშობელმა რაღაცნაირად ნახა ეს ფოტო და გადაუგზავნა სკოლის დირექტორს. Ну სკოლის დირექტორმა დაიბარა ეს ქალბატონი, კითხა რომ ესო შენ ხარო ამ ფოტოზე? მომხარ? კიო. და ახლა დაწერე განცხადებაო და წადიო, იმიტომ რომ შობლები ჩივიანო ამბობენ, რომ ჩვენ არ გვინდა რომ ჩვენს ბავშვებს ასწავლოს ასეთმა მასწავლებელმა. ამ ქალბატონმა დაწერა განცხადება, თავისი ნები წამოვიდა იქიდან და შემდეგ სკოლის წინამდე შეიტანა სარჩელი. ეს ფაქტიც ასევე პრესით იყო გავრცელებული, ესეც შედარებით ახალი ფაქტი არის. საინტერესო აქ ის არის, რომ ეს ფოტო მან ატვირთა მხოლოდ მეგობრებისთვის. ამ ჩვენ ვისაუბრეთ ამ სეტინგებზე Facebook-ის. მან ატვირთა ისე, რომ ეს ფოტო ენახა მხოლოდ მის მეგობრებს, მაგრამ ამის მიუხედავად ეს ფოტო მაინც გავრცელდა. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ Facebook-ი არის საჯარო სივრცე, თქვენ რომ ატვირთოთ ფოტო და გეგონოთ, რომ ეს არის ხელმისაწვდომი მხოლოდ თქვენი მეგობრებისთვის, ასე არ არის. შეიძლება სხვა ადამიანებმაც ნახონ ეს ფოტო. ამ შეკითხვასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ? ასეთ შემთხვევები იყო. წინა ფოტოზე სავარაუდოდ მოიგებს. სავარაუდოდ მოიგებს, თუმცა არ ვიცი. სავარაუდოდ მოიგებს, უბრალოდ ეს ინფორმაცია რომ გავცელდა იმ პერიოდში სასამართლო დავა არ იყო დასრულებული. ზოგჯერ ისე ხდება, რომ ადამიანი, როდესაც მიმართავს სასამართლოს და შეაქვს არჩელი, შემდეგ საქმე სრულდება მორიგებით. ანუ შეიძლება სკოლა მუთხრას, რომ ჩვენ რაღაც თანხას გადაგიხდით, ან დაგაბრუნებთ და არ ვიცი, შეიძლება მორიგებით დაასრულდეს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ის წინა გადაწყვეტილება ალბათ იყო უსამართლო, იმიტომ რომ ამ ფოტოს გამო ეს ქალბატონი სკოლიდან არ უნდა გაეშვათ. მაგრამ ახლა მეორე მხრიდან რომ შევხედოთ, როდესაც მშობელი ხედავს ასეთ ფოტოს, მას სხვა ინფორმაცია მასწავლებლის შესახებ შეიძლება არ ქონდეს. კი იცის, რომ ეს მასწავლებელი ასწავლის მის ბავშვს, მაგრამ ამ ფოტოს რო ნახავს, შეიძლება ის შეშფოთდეს, იფიქროს, რომ ამის გარდა კიდე ეს ქალბატონი რაღაცებს აკეთებს და შეიძლება იმ შობელსაც გაუგოთ, რომ რატომ მოითხოვა დირექტორისგან ამ ქალბატონის სკოლიდან გაშვება. შესაძლებელია, კი, ზოგჯერ ესეც ხდება, მაგრამ კი, ცოტათი არასამართლიანი, მაგრამ ისე რომ დაუბრუნდეთ, ასე ვთქვათ, კი, და ეს ზოგადად საინფორმაციო უსაფრთხოება, მეილების პაროლების დაცვა, იგი სოციალური ქსელების, ესეც ცალკე საკითხი არის და თქვენ პირველ რიგში თვითონ ადამიანს ეკისრება ამის თავობას პასუხისმგებლობა, ანუ მაქსიმალურად მე უნდა ვიფრთხილო, რომ ჩემი ინფორმაცია დავიცვა. ეს ბოლო სლაიდი არის და ამით დავასრულებ. ერთ-ერთი პრობლემა ასევე რაც სოციალურ ქსელებთან არის დაკავშირებული და საქართველოს სამწუხაროდ ამას არავინ არ ითვალისწინებს, ეს არის ინფორმაცია ბავშვების შესახებ. შობლები დებენ და დებენ ფოტოებს, სადაც ბავშვი არის გადაღებული, არ ვიცი, შეიძლება ქუჩაში, საბავშვო ბაღში, ცეკვაზე, არ ვიცი, სხვადასხვა ადგილებში. რა რისკებთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული? შეიძლება იყოს ადამიანი, რომელსაც თქვენ არ მოსწონდეთ, ან უნდოდეთ რაღაც ზიანის მიყენება ბავშვისთვის, არ ვიცი, ყველანაირი ადამიანი არსებობს. როდესაც ინფორმაცია გეხებათ არა თქვენ, არამედ ბავშვს, ეს კიდევ უფრო საფრთხეშენცველი არის, იმიტომ რომ იმ ფოტოებით, იმ ინფორმაციით შეიძლება იმის გამოთვლა, თქვათ, ეს ბავშვი სად ცხოვრობს, ან მისამართის მიხედვა. შეიძლება ფოტო გადაღებული იყოს ქუჩაში, თქვენ ფოტო რო გაადიდოთ, ნახოთ ქუჩის მისამართი, თქვათ. ან შეიძლება მიხვდეთ, ამოიცნოთ ეს ადგილი. ამიტომ არსებობს ასეთი მიდგომა და რჩევა სამართალდამცავი ორგანოებისგან, რომ შობლები მაქსიმალურად უნდა
ერიდნენ ასეთი ინფორმაციის გავრცელებისგან, იმიტომ რომ ბავშვისთვის ეს არის საფრთხის შემცველი. შეიძლება მშობელმა 1000 ფოტო ატვირთოს და არაფერი არ მოხდეს, მაგრამ გარკვეული საფრთხის შემცველი ეს მაინც არის. ამიტომ ეს ფაქტორიც მშობლებმა აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ. არსებობს გარკვეული სტატისტიკა, რომ მაგალითად ინგლისში, სანამ ბავშვი გახდება 5 წლის, მშობელი ტვირთავს 1500 ფოტოს. შეიძლება მშობლებს უხარიათ ამ ფოტოების ატვირთვა, ნუ თუმცა ესეც ძალკე პრობლემა არის და ავსტრიაში იყო ესეთი უცნაური სასამართლო დავა, როდესაც ერთ-ერთი გოგონა გახდა 18 წლის სრულწლოვანი და მან იცოდა, რომ მის მშობლებს ატვირთული ჰქონდა დაახლოებით 700 ფოტო, დაწყებული მის ბავშვობიდან, ბავშვი როგორ დადიოდა და ასე შემდეგ. მშობლებს სთხოვა რამდენჯერმე, რომ წაეშალათ ეს ფოტოები, მშობლებმა უარი უთხრეს და როგორც კი გახდათ 18 წელს უშივა სასამართლოში. ვერ აიძულა ფოტოების წაშლა ნებით, ამიტომ მიმართა სასამართლოს. სოციალურად ძალიან ფართო საკითხი არის და როდესაც სამართლებრივი პრობლემებზე საუბრობთ, სამართლებრივი პრობლემები გაცილებით უფრო მეტი არის. ძალიან ბევრი ისეთი საკითხია, რომელიც ღიად არის დატოვებული. თქვენ თუ სწავლობთ სამართალს, ან აპირებთ, რომ ისწავლოთ, თუ ამ საკითხები დაინტერესდებით, ძალიან საინტერესო არის და პრაქტიკაშიც აუცილებლად დაჭირდებათ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის.